21 საუკუნეში, როდესაც მიწის, აი ნებისმიერ პატარა ნაკლისსაც მართლა კბილებით უნდა ვიცავდეთ, პატარა მწვანე საფარსაც კი, მე მიმაჩნია აბსოლუტურ უმსგავსობად, როდესაც ქალაქის ცენტრში, ვაკის პარკში ესეთი საშინელება ხდება. მე პირდაპირ ვიტყვი, ეს არის მოაზრობა, ეს არის თავხედობა, არ ვიცი მე ამას რა დავარქვა, როდესაც უსპობ ბავშვებს სათამაშო ადგილს, როდესაც უბრალოდ სპობ ქალაქის ფილტვებს, პირდაპირ ვიტყვი, იმიტომ რომ იქ არ ექნება მარტო სახლი, იქ სახლს უნდა მოყოს მთელი ინფრასტრუქტურა, იქ უნდა გაიჩეხოს ტყე, ხე მოიჭრას, გავიდეს გზა, ანუ მოისპობა ყველაფერი. მე მინდა ყველას ვთხოვოთ, რომ უბრალოდ დავდგეთ ერთად იმისთვის, რომ გადავარჩინოთ თბილისის ვაკის პარკი და რა თქმა უნდა მთლიანად ჩვენი მწვანე საფარი.